Ორი დღე გრანდიოზულ კონცერტთან და ბათუმის პიაცაზე ვალერი მელაძის კონცერტისათვის დიდი სამზადისია. დღეს დილიდან სცენის მონტაჟი მიმდინარეობს. ბათუმში უკვე იმყოფებიან ვალერი მელაძის ტექნიკური ჯგუფის წევრები, რომლებიც საორგანიზაციო საკითხებს კონცერტის ორგანიზატორებთან ერთად ათახმებენ. უკვე ცნობილია, თუ რა რეპერტუარი წარსდგება 2 აგვისტოს რუსეთში მოღვაწე ქართველი მომღერალი მშობლიურ ქალაქში. ის ტრადიციულად ძმის კონსტანტინე მელაძის სიმღერებს შეასრულებს. გარდა ამისა, მოსულ მაყურებელს მელაძისაგან უამრავი სიურპრიზი ელოდება. ორ აგვისტოს ბათუმის პიაცაზე მოსული მაყურებელი მართლა ძალიან დიდი სიურპრიზის მოწმენით გახდება, იმიტომ რომ ერთადერთი რაც შემიძლია გავთქვა, ის არის რომ ვალერი მელაძესთან ერთად სხვა ადამიანებიც იქნებიან, რომელიც აქ მოსულ მაყურებელს მართლა გაუკვირდებათ. ამას წინათ იყო უკვე საქართველოსი ვალერი მელაძეს კონცერტი და არანაკლებ თუ არა უფრო მეტი სილამაზით, მეტი პომპეზურობით და მეტი მოლოდინებით გვინდა რომ ჩატარდეს ეს კონცერტი. მოლოდინი არის ქალაქში ბათუმელებისაგან და არა მარტო ბათუმელებისგან, სტუმრებისგან ძალიან დიდი, მართლა ძალიან დიდი აჟიოტაჟია ქალაქში. და როგორც ვიცი, ძალიან ბევრი სიურპრიზი უმზადებს თვითონ ქალაქის, მისი მშობლიური ქალაქი, ვალერის აი ღონისძიებაზე.